რუსთაველი ხარ, ხო? დიახ. შოთა რუსთაველი. შოთა რუსთაველი. აი ამ სერიალის მერე თუ შეგეცვალა გეგმები და მიზნები. ამ სერიალიდან გეტყვი, რაღაცა შემოთავაზებები წამოვიდა. ეხლა რაღაცა ფილმზე დავიწყებთ მუშაობას და განსხვავებული როლით მოგევლინებით. არ ვიცი ეს როდის იქნება, მაგრამ ვიტყვი რომ უნდა ვითამაშო, არ ვიტყვი. კაი. ნუ თქვი მაინც. უფრო დაგელოდებია. აი როგორ ეხლა მოლაპარაკების პროცესი მიდის და არ ვიცი შევთანხმდებით თუ არა. მოკლედ უნდა ვითამაშო მამაო. მამაო? ოღონდ ცოტა ისეთი მამაო. როგორი? ისეთი. რა ქერით ააყვავეთ ქვეყანაი და დაშპადურის ხასიათზე ხართ?.